Gorshi polis camutzalvis sakmeze ertipiris dakavebas prokurori atesturebs 28 februals momxdari sheyeragebuli dapirispirebises ori adamianis ganzrakh mqulelobis mtsdelobis sakmis prokuroris Nikolos Sanikitsis ganzxadebit shinakan sakmete saministros sagamozebo uqebis mer dakavebulia ertipiri turet tu ara rekets rogorc tsbralis dadginlebashi tseria ro mas areketebnen stkhovnen puls shemtkhovamde da rogorc vitsit misi kutmili sakheloshnots gakurdes ეს საქმე გამოძებული არ არის. მოგახსენებთ რომ ამ ეტაპზე გამოკვეთილი ამტკიცებულებიდან გამომდინარე შურის ძიების მოტივი, რაც შეეხება სხვა წინაპირობებს, გამოძება მოგახსენებათ გრძელდება, ინფორმაციის შეკრებაც მიმდინარე რეჟიმსის მიმდინარეობს, შესაბამისად ყველა საკითხი, რაც უკავშირდება მოტივს, არ დარჩება შეფასების გარეშე. Უფრო მეტიც გამოყოფილი არის სისხლის სამართლის საქმე ცალკე გამოძალვის ფაქტთან დაკავშირებით და შესაბამისი შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო უწყების მიერ დაკავებულია ერთი პირიც მას შემდეგ რაც ბრალდებულის ოჯახის წევრებმა შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდეს საგამოძიებო ორგანოს. Ბრალდებული საბაშვილის ადვოკატების განცხადებით აღნიშნული პირები ავტოსახელოსნოში დასაქმებული ოჯახის სამ წევრს მამას და შვილებს ფულს ძალავდნენ და ემუქრებოდნენ. Საბაშვილის ადვოკატის ნოდარ ცინცაძის ინფორმაციით პირი, რომელიც პოლიციამ დააკავა თანხის მოთხოვნის დროს, გარდაცვლილ და დაშავებულ პირებს თანახლდა. შესაძლოა ამ ინფორმაციის გვარითა და სახელით გაჟღერებამ Polițiaș, chelișe ușalo, schiapit amimat mukmedebis. Aris tu arăs, adamiani e grețodebuli criminaluri autoritatebis garemotsvis tsevri. Da, imat da sakmesta randomnat aris dakavshirebuli. Io agaratsi uto. Chem khelt arsebuli informatsiit da sisqlis samar sakmis masalebidan gaomdinare, es adamiani gardatsvlits da dashavebul pirs თანხის მოთხოვნის დროს თანახლდა და მონაწილეობას იღებდა. მეტი ინფორმაცია ჯერჯერობით არ გამოდის. Ანუ ერთი პირია დაკავებული. Კი ბატონო. როდის დააკავეს ბატონო? ვერ გეტყვით, ეს არის ამ საქმიდან გამოყოფილი ცალკე წარმოება საქმე, სადაც ჩვენ ხელი ჯერჯერობით არ მიგვიწვდება. მომავალში ბუნებრივია რომ საბაშვილების ოჯახი დაზარალებულად უნდა ცნონ ლოგიკურად ამ საქმეზე და მხოლოდ ამის მერე გვექნება ჩვენ წვდომა უკვე ოფიციალურად ამ საქმის მასალებზე და შემდეგ მოგახსენებთ. Შეგახსენებთ 28 თებერვალს გორში ერთ-ერთი ავტოსახელოსნოს მღებავმა 32 წლის ნიკა საბაშვილმა ორი პირის მიმართ მის სახელზე რეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლა განახორციელა, რა დროსაც ერთი ადამიანი გარდაიცვალა, მეორემ კი სხეულის მრავლობითი ცეცხლნასროლი დაზიანებები მიიღო და მისი მდგომარეობა ამ დრომდე კრიტიკულად მძიმეა.